საინტერესო რაში მე ა ნიში ჩემი ახლობელი ხარ თუ ვინ ხარ ახლა მე ვარ შენი ახლობელი კი არაფერს არ ვთამაშობთ ყველაფერი ისეა როგორც არის ნერვიულობ მე ხო არა აბა წეღარ ვამბობდი ნერვიულობ ხო არა რაღაც ნერვიულობ იმაზე რომ ვთქვათ ამ თემაზე ზოგადად რომ ისაუბრო არაფერი სანერვიულო არ ამაქვს. და თვითონ გამოგიწდიათ? არა, არა, ცეთ ვარიანტში. შენ? ქონდა მე შემთხვევა. რა შემთხვევა? ხომში. იყო ასეთი მცდელობა, მაგრამ მე ყოველ მხრივ ჩავაწყნარი დავარ შვიდან შეგნები. რამდენი წლის იყო? რამდენი წლის ვიყავი და სადღაც 25 წლის იყო. გოგოებერ მუშაობენ მიმტანა ჩვენთან დარბაში ხდება ასეთი რაღაცა რომ კაცებს ცუდად ექცეოდნენ ჩვენ გოგოებს იყოფილა სხვათაშორის ძალიან ბევრჯერ ვიცი და გოგო 18 წლის ბავშვი იყო და ვიღაცას დაში ტრაგზე მოგედია ხელი და რეაქცია რა გამოიწვია ვაიმე ყველანი გავგიჟდით რა თქმა უნდა ეს არ იყო ესეთი რეაქცია რომ ყველამ რაღაცა ვითომ ჩაიარა და всё აი შევსწოლდა გამოყვი არა ყველამ განვიცადეთ ეს სიტუაცია ძალიან მაგრად განვიცადეთ სიცხელი იყო. სიცხლეს. სიცხელი იყო. რა თქმა უნდა. ვისი სიცხელი იყო? გამომჟღავნება. გამომჟღავნება იყო. უფრო მეტად ქალის. და რატო არ შენ თუ შეგავიწროს სექსუალურად, რატო ჩაითვლებოდა შენ? არ იყო მაშინ ასეთი რაღაც. მას ვერ აღიმაღლებდი. საზოგადოებაში ამას ვერ გამოიტანდი ამ თემას. გამოიტანა დაქცინებდი. რატო უნდა ჩაითვლოს? არ უნდა ჩაითვლოს. ყოველთვის შეიძლება თვითონ ფიქრობს და ესაა მაგრამ ვარწმუნებ ნებისმიერს რომ არ შეიძლება ჩაითვლოს სიცხლეს. არც ჩემ ახალგაზრდობაში და არც მაშინ. რაშუაში აქ სიცხლე თუ თავის დაცვა არ შეიძლება დამოკიდებლად ხმამაღლა რომ თქვა რომ თავის დაცვა გჭირდება ეს რა სიცხლეა. ეს რა სიცხლეა ეს არც ხალისა და არც სიცხლე არ მგონია. ნუ როიძახიან ალებით მიშტერება და კომპლიმენტის თქმა ზოგი რო აღიყო სექსუალური შევიწროება და არ ამგონია ვიგრე იყოს და არც ვეთახმებოდა სექსუალური შევიწროება უფრო მგონია ზალადი რო აიძულებ ადამიანს სექსუალური ურთიერთობის დამყარებას მისინების საწინააღმდეგოდ გაღიმებით და კომპლიმენტით ეგ როგორ უნდა იწროებოდეთ შეიძლება ადამიანმა არც არაფერი არ გითხრას და ისე რაღაცნაირად გაიერო და კაცმა რომ შემოგხედოს აი როგორც იცი აი როგორც შენ რაღაცა ნიფთი ხარ აი რაღაცნაირი თვალებითაც ჩანს, აი რაღაცა შემოგხედავს, შენ უკვე ხედავ რომ შევიწროებული ხარ. შეიძლება არას არაფერი არ გითხრას. აი გამომეტყველები და იმ თვალებიდან ჩანს, აი იმ დროს რაღაცნაირად აი მთელი ეს გენგრევა ორგანიზმი და ფიქრობ მე თუ აი არ ხვდები უკვე როგორ გიყურებს, აი როგორც ნიფს ისე გიყურებს. აი ესა ყველაზე მეტი საშინელება რომ ეცოდა. აი მიდიხარ და ასე რომ გიყურებს ადამიანი. თუ მარტო გიყურებს და სხვას არაფერს გეუბნება, არც მაგით შავდება ჩემი აზრით არაფერი, იმიტომ რომ მუზეუმში ექსპონატებთან შედიან უყურები და ათვალიერებენ. ესე იგი ლამაზი ხარ და უყურებს რა მოხდა? ქალი ხო მუზეუმის ექსპონატი არ არის? სილამაზე ხო არის?